Зоя Шарикадзес რამდენიმე დღეში ნაგვის გადასახადისთვის ქვითარი მიუვა. Მან ოჯახის წევრთა რაოდენობის შესაბამისად ერთ სულ მოსახლეზე 50 თეთრი უნდა გადაიხადოს. რაც ისეთი დასაწვავი იყო, წვავდით, ქაღალდები იყო, რა იყო, ბოთლები და ისეთი მიწა და რაღაცა იქ ეყრდი დღელეში. ახლა შესუფთავია ქუჩასაც და ყველგან. აი ჯაბრთელება თუნდაც უნდა გადიხადო. Зоя Шарикадзес მსგავსად სოფელ გიორგი წმინდის მაცხოვრებელთა ნაწილისთვის დასუფთავების გადასახადის დაწესება მისაღებია. ადგილობრივთა ნაწილის აზრი კი განსხვავებულია. მიუხედავად იმისა, რომ სოფლებში ნაგვის გატანა პრობლემას აღარ წარმოადგენს, ისინი გადასახადს მაინც ზედმეტ ტვირთად მიიჩნევენ. მოსახურეო ახლა ყოველ კვირაში მოდიან და ავსებები მიაგზენ, რა აი, როდესაც ეხლა პერსიო ჩვენ არ გვაქვს და სამსახური არ გვაქვს და ისინი გამოგეთას. ამდენად კიდე ხალხს უნდა აწვეს. ჯერშეც ხელი უმუშავრობა ახალგაზრდები ადიან ჩადიან საქმე არ არის არაფერი არ არის დადიან აქეთ იქით და სიდან არის ფული სიდან გადავიხადოთ აბა არ არის მაინც და მაინც ძვირი რომ ადამიანმა არ გადაიხადოს სოფლებში დასუფთავების მომსახურების უზრუნველყოფა და მოსაკრებლის დაწესება მყარი ნარჩენების მართვის გეგმის ერთ-ერთი ნაწილია. საერთაშორისო დირექტივების შესაბამისად ეს გეგმა ახალციხის მუნიციპალიტეტს 2017 წლის დეკემბრამდე შემუშავებული და დამტკიცებული უნდა ჰქონდეს. ვალდებულების შესრულება თემა უკვე დაიწყო. სადაც იყო სოფლებში ნაგავსაყრელები, ამ გეგმის მიხედვით მუშაობდა ძირითადად ნაგავსაყრელები უკვე თითქმის აღებული არის და ნაგავი აღარ შემჩნევა აღარც მუნიციპალიტეტის არცერთ სოფლებში. ახალციხის თემის სოფლები და ნარჩენების გამოტანას შეპესე ვალის კომუნალური გაერთიანება უზრუნველყოფს. მისი ინფორმაციით დასახლებათა უმრავლესობაში კონტეინერები განლაგებულია და მათ სპეციალური ტექნიკა კვირაში სამჯერ წლის. 46 სოფლიდან ამ დროისათვის კონტეინერების გარეშე 10-მდე დასახლებაა დარჩენილი. ამ სოფლებში სადაც არ დგას კონტეინერები, ყავს მანქანები, რომლებიც კვირაში ორჯერ შედიან ჩამოვლით არის რა ყველა როგორც ადრე ქალაქში დადიოდნენ ისე ყველა სოფელში და თითქმის ყველა კვირაში ორჯერ ყველა სოფელში შედის მანქანა მყარი ნარჩენების მართვის გეგმის შემუშავებისთვის ახალციხის თემს დაახლოებით ერთი წელი დარჩა მანამდე კი გამგეობა ცდილობს ნაგვის პრობლემა ყველა დასახლებაში მოგვარდეს ამისთვის მან 483000 ლარის ფარგლებში ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკიდან სესხი აიღო თანხით ორი ნაგავმზიდისა და 200 ურნის შეძენა იგეგმება ურნები იმ სოფლებში განთავსდება სადაც კონტეინერები არ დგას